10 საათის მონაცემებით ქუთაისის მასშტაბით საკუთარი არჩევანი 11390 ამომრჩეველმა დააფიქსირა, რაც საერთო ამომრჩევლის 7.4%-ია. ამის შესახებ მედიასთან 59 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ლარინა ლალიაშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, ამ დროისთვის 3 საჩივარია შემოსული, რომელიც პროცედურულ დარღვევებს ეხება. ლალიაშვილმა ასევე ისაუბრა 44 უბანზე მომხდარ ინციდენტზე. მისივე თქმით, დაწყებულია მოკვლევა, რეალურად ვის მიერ მოხდა განცხადება ების დაწერა გადასატანი ყუთით სარგებლობის შესახებ. 390 ამომრჩეველი მოვიდა ამ დრომდე, ეს არის 7.4%. 2017 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის ამ დროისთვის იყო სტატისტიკა 5.8%, საპარლამენტო არჩევნების დროს 7.2%. 3 საჩივარია სულ ოლქში შემოსული ამ დრომდე, ეს არის სიახლეები, რაც ამ დროს შემიძლია მოგაწყო. ამ დრომდე ასათვისად 7 ვითარება. გადასტან ხუთი სიაში იმყოფებოდა ადამიანები, რომლებიც მივიდნენ უბანზე. კი ბატონო, ხდება ასეთ შემთხვევები, როგორც თვითონ ამომრჩეველი ამბობს, მას არ მიუმართავს განცხადებით, მოკლევა უკვე დაწყებული მოკდა, გავარკვევთ, ვინ მიიტანა და რატომ მიიტანა.